Parliament of Georgia will continue to discuss the არჩევნების შემდეგ პარლამენტმა უნდა განაგრძოს მუშაობა ფარულ მოსმენებთან დაკავშირებულ კანონ პროექტზე. დავის საკითხი კვლავ ეგრეთ წოდებული გასაღების თემაა. სათხედავთ გამოსავალს. არასამთავრობოების პოზიცია უცვლელია მათ მიაჩნიათ, რომ წვდომის შესაძლებლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს არ უნდა დარჩეს. What is your main recommendation? The non-governmental organizations have a good point actually. არასამთავრობო ორგანიზაციებს კარგი პოზიცია აქვთ. იყო შეთავაზებები კანონზე და როდესაც მის არს გავეცანი მომეწონა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ პარლამენტში მიმდინარე პროცესი არ შეიცვალოს, თუმცა მათ არ განუხილავთ ეგრეთ წოდებული გასაღები და შავი ხუთი. ის გვერდზე გადადეს შემდგომი შესწავლის მოტივით. თუ როგორ უნდა მოხდეს ამ ნაწილის დარეგულირება. პრინციპი იმაში მდგომარეობს რომ უნდა გამოირიცხოს შინაგან საქმე და სამინისტროს თანამშრომელთა პირდაპირი წვდომა სპეციალური ნებართვის გარეშე. წინააღმდეგ შემთხვევაში მივიღებთ ისეთ სიტუაციას, როდესაც სამინისტროში ხალხი დაიწყებს სატელეფონო საუბრების მოსმენას და ელექტრონული ფოსტის სისტემის გაკონტროლებას. საჭიროა ტექნიკური გადაწყვეტილების მოძებნა, რომელიც გარანტია იქნება იმისა, რომ მას არასწორად არ გამოიყენებენ, ისე როგორც ეს წარსულში ხდებოდა. ამავდროულად იქნება მოსამართლის ან სპეციალური სააგენტოს ნებართვა დანაშაულთან ბრძოლისთვის საჭირო თვალთვალის განსახორციელებლად, ასე რომ მოუთმენლად ველი შავი ხუთის საკითხის განხილვას.